დილაფშიდები სამეგობრებო. მთელი ღამე ვფიქრობდი ამ საკითხზე. როგორც ვფიქრობდი, ხან ჩამეწინებოდა, ხან გამეღვიძებოდა და ხედავთ კიდევაც ჩემს სახეს. ერთ კომენტარს წაგიკითხავთ იმასთან დაკავშირებით, გუშინაც გავაჟღერე ბეთანიის ეკლესიაზე მოცემული ფრესკის შესახებ, თამარ მეფის ფრესკის შესახებ და მე კითხვით შემასრს. ესე იგი, გოჩა ბენიძე წერს, რომ აღშფოთებული ვარ, მართლაც შოკის მომგვრელი ამბავი, მტრები ყავს კაცობრიობას. ხალი როგორ წაშალეს, მაინცა ხალი. ხალი კი არა, ჩვენი ეკლესიები და კულტურული მემკვიდრეობა გვინგრევა თავზე. გეთანხმებით, მაგრამ არ მგონია. მერე წერს ქალბატონი ბაქრაძე, ნანა ბაქრაძე. ის პაწაწინა ხალი უდიდესი მნიშვნელობისა იყო. გამოფხიზლებული ადამიანი და მერე ისევ პასუხობს ამას. გეთანხმებით, მაგრამ არ მგონია გელათზე და სხვა კულტურულ მემკვიდრეობაზე მნიშვნელოვანი იყოს. ვეთანხმები ხატების დაცვის საკითხში და არა მარტო ეკლესიებში საშინელი მდგომარეობაა. მეგობრებო, აი ამ კომენტარის შემდეგ მე მინდა გითხრათ ძალიან დიდი სიყვარულით რა. მე ვხვდები, რომ კაცობრიობა ჯერ მზად არ არის იმისათვის, ის თემები გავხსნათ რა თემებსაც მე ვხსნიდი რა. ძალიან წუხარ, მაგრამ სამწუხაროდ მე ეს თემები ისე უნდა დავხურო. თუ კი მე აქამდე არ ვეთანხმებოდი და წინააღმდეგობას უწევდი წითელქუდიანებს, ხომ? როგორცაც უწოდებენ ესე წითელქუდიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ კაცობრიობა ჯერ არ არის მზად ამ თემებისთვის, მე სამწუხაროდ მათ უნდა დავეთანხმო და გავამართლო ისინი. თუ კი მე არ მინდოდა ამის დაჯერება, სამწუხაროდ მე უნდა დავიჯერო ეს ამბავი, რომ კაცობრიობა ჯერ არ არის მზად აღდგომისთვის, მართლა არ არის მზად და მაპატიეთ, თუ კი თავს მოგახვიეთ ჩემი ეს აზრები და თუ კი მე თავს მოგახვიეთ თქვენ აღდგომა, მაგრამ მე ვხვდები, რომ კაცობრიობა ჯერ არ არის მზად. რამდენადაც გული მიკვდება, იმდენადაც უნდა გავიაზრო რა რეალურად, რომ კაცობრიობა მართლა არ არის ჯერ მზად აღდგომისთვის და რომ კაცობრიობა ვერ იაზრებს, ვერ ხვდება. მე ვიცი, რომ ბევრი ცოტანი ხართ, რომლებიც ხვდებით ამ საკითხებს, მაგრამ ეს არ ყოფნის სამწუხაროდ, მეგობრებო, იმას და არ ღირს ბრძოლად, რამე თუ კაცობრიობა მართლაც ძალიან ცუდ დღეშია მაგვხრივ, ანუ ცუდ დღეშია ძინავს და არ სურს გამოფხიზლება და მე აღარ ვეცდები, რომ გამოვაფხიზლო ხალხი. გუშინ მქონდა მე შორის ამ თემაზე საუბარი. აი ვთქვათ, თეასთან, ვთქვათ, აი მოხდა აღდგომა და ის ხალხი, რომლებიც ჯერ გამოფხიზლებული არ არის, რა დღეში ჩავარდებიან, წარმოიდგინე. მე ამაზე დავფიქრდი სერიოზულად და ვთქვი, რომ მართლაც კაცობრიობა ჯერ მზად არ არის და ეს უფრო მეტ დიდ ქაოს გამოიწვევს რამდენიმე ადამიანის, გამოფხიზლებული ადამიანის ყვირილი, ვიდრე ის, რომ ჩვენ ახლა, რომლებიც გამოფხიზლებულები ვართ, გავჩუმდეთ და დაველოდეთ იმ დროს, რომელ დროშიც ადამიანები კაცობრიობა თვითონ გამოფხიზლდება. მაპატიეთ და რა ვიცი, ალბათ მომიტევებთ იმას, რომ ერთი მხრივ მევნებდები ამასოფლის დროებას, მეორე მხრივ მე ვიბრძოდი, რომ თქვენთვის გამეგებინებინა ის ფენომენი, რომელიც არის აღდგომა, მაგრამ უკვე ვთქვი, უკვე ჩემი აზრით დავაფიქსირე. მე ვუერთდები იმ ხალხს, რომლებიც ჩვენ გვიმალავენ ამ ინფორმაციებს და მე ვხვდები ახლა, რატომაც გვიმალავენ ამ ინფორმაციებს. იმიტომ რომ მათ უკეთესად იციან კაცობრიობა, რა ინტერესით არის დღეს გამჭვალული,
რომ კაცობრიობას დღეს ის უფრო აინტერესებს, რა ჩაუშას კუჩში, ვიდრე აღდგეს და უკვდავებაში გადაიზარდოს. Mi ძალიან გულიმწყდება ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ მეც უნდა ვაღიარო ეს საკითხი, რომ კაცობრიობა ჯერ ღრმად სწინავს და მე ამ თემებით მეგობრებო მოგეშვებით და საერთოდ აღარ შეგაწუხებთ. Madloba qolas vins mismendit da vins gorchi medekit. Madloba qolas vins gamophizlebuli khart da mixtebit ekha me rats tkvi da vins am shemtkhovashits kharshi damidgebit. Da madloba upas rom damanakha es qoloperi droulat. Modi gavagzelot is chvoreba ra chvorobitats umravlesopas surs chvoreba. Ar ღირს მეგობრებო, ძალიან ცოტანი ვართ გამოფხისლებული და ეს გამოიწვევს სრულ კატასტროფას. Თუ კი ჩვენ ამაზე დავიწყებთ ბრძოლას, ყველა თავის დროზე გამოფხისლდება და ყველა თავის დროზე თუნდაც კიდევ 1000 წელი დასჭირდეს, მიხვდება ამას. ყველაფერს დრო გვაჩვენებს. Მადლობა და გემშვიდობებით.